დიდი სიფრთხილე მმართებს. ამ პატარა ოემბაზის სახელით მაინც დათანხმდი. არა, საყვარელო. ასეა. მეც მაქვს ახალი ამბავი. მართლა? რა ამბავი? მე და ომერი ისევ ერთად ვართ. წუხანდელი ღამე ერთად გავატარეთ. ამას რა ჯობია? ძალიან გამახარე. მეც მიხარია. ასეა. ილიასი უშენოდ ვერ გაძლებს. ორი დღის წინ ისე დათვრა, რომ შეჯიბრზე ვერ წავიდა. თანაც საქველმოქმედო ღონისძიება იყო. როგორ მოვიქცე, სალიჰა? ისევ როგორ ვენდო? შენი და ილიასის ისტორია დაუსრულებელი დარჩა. ნორმალურად ურთიერთობაც კი არ ქონიათ. ჯერ თვითონაც ბავშვები იყავით და უცებ მშობლები გახდით. ერთმანეთის სიყვარულით დატკბობაც კი ვერ მოასწარით. თუ გარისკვა, გარისკე და გაიხარე. რას ვიზამთ? სხვაგვარად გრძნობას ვერ მოერევი. ვერც ახალგაზრდობას იგემებ. დამიჯერე. ჯერ ახალგაზრდები ხართ. Benim bir çocuğum var. მე შვილი მყავს, სალიხა. Kanım falan სიგიჟეების უფლება არ მაქვს. მეტი სერიოზულობა მმართებს. ვერავინ გაბედავს. მეჰმეთის ცხოვრებაში შემოჭრას და ყველაფრის თავდაყირად აყენებას. Anlıyor her şeyi. ის უკვე დიდი ბიჭია. Ben iyice ვალდებული ვარ ყველაფერი კარგად ავწონო mantıklı bir karar vermek და ღირსეული გადაწყვეტილება მივიღო. Kalbinin sesi პატარა გოგოსავით გრძნობებს ვერ ავყვები და დაუფიქრებელ ნაბიჯს ვეღარ გადავდგამ. Anneyim